და ვბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. ახლა ვან ფანტაიმის გვერდს ვათვალიერებდი და რატომ გამორჩა ჩემს თავს ეს უნიშნულო? ჩემს თავს ეს გამორჩა. შუადღე ჯიდიეს, რაცა მეორე დუბლი არ გაქვს. ეს არის ბექსტეიჯი, ეგრეთ წოდებული კადრის მიღმა და რა თქმა უნდა ჩვენი გადაცემაც მოხდა სწორედ ამ რუბრიკაში. მიხვდით ალბათ რომ ფანტაიმზე ვისაუბრებთ, მით უმეტეს რომ განსაკუთრებული მიზეზი აქვს ინტერნეტ ჟურნალს. ერთი წლის გახდა პატარაა, მაგრამ უკვე ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია, რაც თავარია, ძალიან ბევრი მომხმარებელი ჰყავს და მე მგონი ყველა სურს რომ რომელიმე რუბრიკაში მაინც მოხდეს და იხილოს საკუთარი თავის წარმატება. უნდა აღინიშნოს რომ რუბრიკა არის ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან მრავალრიცხოვანი. ხათუნა გოგიშვილი ფანტაიმის მთავარი რედაქტორი არის ჩვენი სტუდიის სტუმარი და ერთგვარად ვაჯამებთ ალბათ განვლილ წელიწადს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი სიახლეა და რაც თავარია ეს სიახლეები ემატება და ემატება ინტერნეტ ჟურნალს. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველში სტუდიაში მოგდანებისთვის, დაბადების დღეს გილოცავთ და ახალ წელსაც. მადლობთ, თქვენც მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და სავარაუდოდ ჩვენს მკითხველს. კი, რომელიც საკმაოდ მრავალრიცხოვანია. რამდენი მოგეს გავიგე 60000 უნიკალური ვიზიტორი ყავთ დღეში. ანუ 60000 ადამიანი შემოდის და ათვალიერებს ყოველდღე თქვენს. არა, უბრალოდ თქვენ 60000 IP მისამართიდან, 60000 კომპიუტერიდან შემოდიან და შეიძლება შემოვიდეს 60000-ზე მეტი, ხო? კი, იმიტომ რომ ერთი კომპიუტერით შეიძლება სარგებლობდეს 2-3 ადამიანი. ხო, ეს მე ვფიქრობ, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში კარგი მაჩვენებელია, კი და ალბათ ამ მრავალრიცხოვნებას ზოგადად ჩვენი მკითხველის განაპირობებს სწორედ თემების მრავალფეროვნება. ჩვენ არის 40-ზე მეტი რუბრიკა, ხო? კი, ამჟამად 42 რუბრიკა. ანუ 42 განსხვავებული თემა. რაც თავარია, მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს სლოგანი მხოლოდ პოზიტივი. ეს არის ყველაზე კარგი. ალბათ ეს არის ამის დამსახურება, კიდევ ძალიან ბევრი რამ. მაყურებელი მომხმარებლის სიუხვეც და ასე შემდეგ. კი. და შეიძლება არ არის თემები. კი. პოლიტიკოსი არ ხვდება ფანტაიმის გვერდზე, ასე ვთქვა, ხო? არც პოლიტიკოსთან დაახლოებული ადამიანები. არა, რა, არ ხვდებიან და მინდა ვთქვა, რომ მხოლოდ ცნობილი პიროვნებები არ არიან ჩვენი რესპონდენტები, უბრალო ადამიანებიც არიან, რიგით მოქალაქეებიც. ძალიან მრავალრიცხოვანია თემებიც და ძალიან ფართო სპექტრი არის ასაკობრივი. როგორ სწავლობთ თქვენი ჟურნალი თავისი მკითხველების ინტერესს? აი, რის მიხედვით? ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია და როგორც კი სტატია დაიდება, აიტვირთება საიტზე, ყველა სტატიას აქვს ქვემოთ კომენტარების ველი. და ძალიან აქტიური მომხმარებელი ყავს. ასე ლაიქების ველი და ძალიან მარტო ჩემდა დათვალო მომ შემდეგ რა უნდა ლაიქები ნახები ეს თავისთავად, მაგრამ ავტორები ვინ არიან თქვენი? ყველაში რა შემიძლია მაგათაც მე და ნატოს გავხდე თქვენი ავტორები? როგორ შეგიძლიათ? უნდა ოღონდ კარგად იცით რა არის? წერის ნიჭიც არა, მთავარი იდეები კონდეს. ანარჩენ ჩვენ მივეხმარებით. ორიგინალური იდეები აქვს ესეთი იდეები. კი ბატონო, თქვენი იდეები თუ მოხვალთ ჩვენთან? დიდი სიამოვნებით ჩვენ ყოველს ვაძლევთ საშუალებას, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, რედაქცია არ არჩევს თემებს, თემებს არჩევს კითხველი. აი ძალიან კარგი ინდიკატორია მკითხველი ჩვენთვის. შეიძლება ჩვენთვის იყოს საინტერესო თემა, თუმცა მკითხველისთვის აბსოლუტურად არ მიიღოს და ისტორია რომ მკითხველის ინტერესი თვალისწინებთ, როდესაც კონკრეტული რუბრიკა იქნება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ მკითხველებისთვის მუშაობთ, ჩვენ მკითხველებს უქმნით გასართობ შემეცნებით სივრცეს, ასე ვთქვათ. და როგორც ეს ფორმატია განსხვავებული, ხო, სხვა ელექტრონული გამოცემების და თქვენი ფორმატი. აი რა რაში განსხვავდება? აი რაში გამოიხატება ეს სხვაობა? გეტყვით ახლავე, როგორც ტელევიზიას აქვს, ტელევიზიის ყველა გადაცემას აქვს თავის კონკრეტული საათი და დღე, როცა გადის, ასე აქვს ჩვენთან ყველა კონკრეტულ თემას, ანუ კონკრეტულ რუბრიკას, თავისი დღე და საათი. ეს ერთგვაროდ კომფორტულია მკითხველისთვისაც. შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ჩვენ მაგათაც ყავს კითხველები, მის ელოდებ მაგათაც კვირას 4 საათზე უნდა აიტვირთოს რაღაც თემაზე მორიგი სტატია და არიან ესეთები, ვინც ელოდებ, ან თქო 4 შაბათს 12 საათზე უნდა აიტვირთოს. ანუ როგორც გადაცემას ელოდება მაყურებელი და იცის, რომ ყოველ დღე ორშაბათთან პარასკევის ჩათვლით 12-ის ნახევარზე GTS-ზე შუადღე იწყება, ასევეა თქვენს შემთხვევაშიც, მაგალითად ისიან და თუნდაც კი ბატონო, ეს არაჩვეულებრივი რუბრიკა ერთ-ერთი აიტვირთება ერთ კონკრეტულ დღეს და იხილავენ ახალ წყვილს და დედაშვილს, რომლებიც ერთნაირ სამოში გამოწყობილები არიან და მაყურებელს შეგვიძლია ჩვენს დავათვალიერებინოთ.
მოდით ვისაუბროთ რუბრიკებზე თანმიმდევრობით და უფრო ამომწურავად და იმაზეც ვისაუბროთ ყველაზე პოპულარული მკითხველში რომელი რუბრიკაა. ახლა ჩვენ კადრში ვხედავთ, ეს არის copy-paste, ხო? ეს არის copy-paste, კი ბატონო. საიდან გაჩნდა ამ რუბრიკის შექმნის იდეა? იმიტომ რომ მე როგორც ვიცი copy-paste თავიდან არისო, ხო? შემდეგ შეემატა. შემდეგ შემომიდა, კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენთან სულ იცვლება თემები, სულ გადახალისება ხდება. copy-paste-ის ზოგადად ფანტაიმის შექმნის იდეა და ძალიან ბევრი იდეის ავტორი არის, ძალიან ნიჭიერი ჟურნალისტი დიმიტრი ტიკარაძე. აუცილებლად მინდა აღვნიშნო, შეიძლება გამიბრაზდეს კიდე, საჭიროა. copy-paste-იც მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი რუბრიკა გადის ჩვენთან. მინდა გითხრათ, რომ ყველა სიამოვნები გვთან ხდება. ცნობილი დიზაინერები კერავენ მათვის სამოს. და ერთგვარად ვაჩვენებთ მსგავსებას ხასიათს და სიამოვნებით პოზირებენ მერე ჩვენი ფოტოკამერების. კი, ეს პროცესში ცახალისო ალბათ და მე შედეგი ძალიან საინტერესო. ეს არის დედების და შვილების, მე რო გვასწავლავთ, უბრალოდ ვიცი დედების და შვილების ფოტოსესია და დედები და შვილები ამ შემთხვევაში არის მსგავს სამოში. შესაბამისად გამართლებული არის ასევე copy-paste სახელი. რუბრიკა, რომელიც არანაკლებ პოპულარულია, ეს არის არაჟურნალისტურ ამპლუაში, ხო? უფრო მეტი რომ გითხრათ ამ რუბრიკის შესახებ. კი ბატონო. ჩვენ ქართულ ჟურნალისტებს, რომლებსაც თქვენ ხედავთ ეკრანებზე, მიკროფონების უკან. კი ბატონო. გაცნობთ უფრო ახლოს, ეს არის პატარა ბლიც ინტერვიუები, თუმცა ისინი საუბრობენ და ამბობენ იმას, რაც აქამდე არ უთქვამთ. არ ქონიათ ამის საშუალება, ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ და საინტერესოა მათი მოსაზრებები პატრიოტიზმზე, სამშობლოზე, სიყვარულზე, ერთგულებაზე. და ამას ერთვის საოცრებლად ძალიან ლამაზი ფოტოსესიები. ზოგადად ფანტაიმში ძალიან დიდი ყურადღებაა გამახვილებული ფოტოზე. იმიტომ ჩვენთან ინტერვიუ არ იბეჭდება ერთი ან ორი ფოტო. თითქმის ყველა ინტერვიუს ახლავს ფოტოსესია. და ნუ ეს ჟურნალისტებს უნდა ვიცოდეთ, ანუ მკითხველს ვაძლევთ საშუალებას, რომ იცოდნენ იმ ხალხის შესახებ უფრო მეტი ვიდრე ჩანს, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს ადამიანები საზოგადოებრივ აზრის ჩამოყალიბებაში მონაწილეობენ და ნუ უნდა ვიცოდეთ თითო რას ფიქრობენ, თავადის გარკვეულ საკითხებზე. ბავშვების ფოტოები რუბრიკა, რომელიც რომელსაც არ შეიძლება რომ გულგრილად ჩაუვარო, ცნობილი ადამიანები და მათი ბავშვების ფოტოები, ხო? კი. ამ შემთხვევაში დათანხმებაც ალბათ მარტივი იქნება. მარტივი არის, დიახ. ერთადერთი დაბრკოლება არის ხომ რომ ხშირად თქვათ, ბევრი რესპონდენტს არ აქვს უბრალოდ ბევრი ფოტო ბავშვობის დროინდელი, თორემ ისე ძალიან სიამოვნებით და სიამოვნებით გვიხსნიან საოჯახო ალბომს. ეს ჩვენთვის რაღაც დობის გამოხატულებაა მათი მხრიდან. და ეს რუბრიკა წამოვიდა, იდეა წამოვიდა, ნუ აი ეგზიპერის ცნობილი ფრაზიდან, რომ ყველანი ბავშვებიდან მომდივართ. ეს ხალხი არის პოპულარული, თავის საქმეში წარმატებული, თავისი სიტყვა თქვის და ამბობენ. აკასო ხდებიან პოლიტიკოსები ამ რუბრიკაში? არა, პოლიტიკოსებისთვის ფანტაიმის კარი არ არის ღია და ძალიან და ამ ხალხმა თავისი სიტყვა თქვა, უბრალოდ საინტერესოა საიდან მოდიან, უბრალოდ საიდან წამოდი. თავისი ცელქეებზე ყვებიან, თავის ბავშვების ოცნებებზე ყვებიან, შეცდომებზე წყვებიან და ასე შემდეგ. ალია და ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით რომ უკვე მოზრდილასაკში ფოტო იმეორებს ბავშვობის ფოტოს, ანუ ფაქტობრივად სრულიად იდენტურ პოზაში მიიღებენ და ამას ეს გთანხმდებიან სიამოვნებით, კი ბატონო. გარდა ამისა კიდე ჩვენ ექსკლუზიური იქით რომელი მაგალითები კიდე ჩვენ ბავშვობის ოცნება. აბა ჩვენ ბავშვობის ოცნება იყო მქონდა მყოლო და დიდი ავტობუსები იყო ეს მაშინ წითელი კარუსები ერქვა ეგ და ჩამესო ჩემ მეზობლებს და გვემოგზაურა. შეგიძლია აიხდინო. სტუმრად ცნობილებთან. კიდევ ერთი რუბრიკა რომელიც ასევე პოპულარულია. საკმაოდ პოპულარულია ამ შემთხვევაში ცნობილი ადამიანები თავის ახლის კარს გვიღებენ და მასპინძლობენ იმ სივრცეში, სადაც ყველაზე ნამდვილები არიან თვითონ. ასევე არის რჩევების რუბრიკა, ხო? კი, რჩევებამდე იცით რა, მინდა კიდე რჩევები ძალიან ბევრი გვაქვს. დაწყებული დიასახლისებიდან, მებაღის რჩევები, ექიმის კონსულტაცია, იარაღის შესახებ რჩევები, მამაკაცები. როგორი საფული უნდა შევიძინოთ 2016 წლისთვის რომ? მე განსაკუთრებით როგორი უნდა იყოს ჩვენი საფული, რომ საფული რა, საფულში იყოს კიდე ის რაც ნათავის საზარზო საფული. საფული ფერი და ზომები განსაზღვროს იმას, რომ ის საფული საფულის რო არ ვიყოთ, რომ ეს საფული იყოს ბოლონიტი, რასაც ჩვენი ფულით ვიყიდით. ხო, ესეც არის.
მანამდე მინდა კიდე აღნიშნო ფანტაიმის ექსკლუზიური რუბრიკებიდან აუცილებლად ერთი რაკურსით. კი ბატონო და მაყურებელსაც ვაშვენებ, თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ ამასობაში, მე მოუძებნე ბუნებრივ. სხვათა შორის ძალიან სასიამოვნოა, რომ თავად ვებგვერდი არის ძალიან კომფორტული მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ყველაფერი არის დაალაგებული, არ გიწევს ბევრი ფიქრი, თუ რაიმე კონკრეტულის მოძებნა გსურს, შესაბამისად გათვლილია მომხმარებელზე და ძალიან სწორად. გისმენთ ამ რუბრიკის შესახებ მაშინ ვისაუბროთ. ეს არის ერთი რაკურსი, უბრალოდ საბედნიეროდ შემონახული არის თბილისის ფოტოები, ჯერ კიდევ ალექსანდრე როინაშვილის მიერ და მისი მოწაფების მიერ გადაღებული. ეს არის თითქმის ორი საუკუნის წინანდელი. ჩვენ ამ ფოტოების მიხედვით ზუსტად იდენტურ თბილისის ქუჩებს, შენობებს, ადგილებს ვიღებთ დღევანდელი რაკურსით. და თქვენ გაქვთ საშუალება, მკითხულს აქვს საშუალება თვალი მიადევნოს თბილისის ევოლუციას, განვითარებას თითქმის ორი საუკუნის, იმიტომ რომ როინაშვილი ეს იყო 19 საუკუნის ბოლოა, ქართული ფოტოგრაფიის ფუძემდებელია და აი მაშინდელი ფოტოებია, ერთ-ერთი სერიოზული განძია, მე ვფიქრობ, ჩვენი ისტორიისთვის. ფოტოშორის ეს ფოტოები განსაკუთრებით აქტუალური არის ხოლმე Facebook-ზე, იმიტომ რომ ჩვენ საშუალება გვეძლევა შევადაროთ, როგორი იყო თბილისი დიდი ხნის წინ და ახლა და მართლაც რადიკალური ცვლილება ხანდახან ესეთი გულდასაქმელია. ხანდახან ამას ევოლუციას ვერც დაარქმევ. ფონდ სამწუხაროდ ხავდა პროგრესი თავისი მიაქვს. რასაც წაწონა საფარს ეხება, მე რამდენიმე ფოტო მაქვს ამახი, სადაც ამ ფოტოებს განსხვავებული. ამ ფოტოებთან ერთვის პატარა ისტორიები ზოგადად და ისიც ძალიან საინტერესოა, იმიტომ მაგალითად ბარათაშვილის ხიდი ხომ იცით? იქ წეღანმა ჩვენეთ მანამდე იყო რკინის კონსტრუქციის ხიდი, რომლის დაშლაზე თურმე ისე ინერვიულა გიორგი ლეონიძემ, რომ თავისი ფეხით დადიოდა ყველგან, ყველა ინსტანციაში, ყველა კაბინეტში, ხო, იმ რკინის ხიდის გადასარჩენად. მაგრამ ნუ რატომღაც ის ჩათვალეს, რომ რაღაც მოძველებული არქიტექტურა იყო, მე ახალი სახელიც ერქვა ხო ამ ხიდს. მუხრანის ხიდს ეძახდნენ ადრე, კი. ადრე მუხრანის ხიდს ეძახდნენ, ეს მანამდე რკინის ხიდამდე იყო კიდე სხვა ხიდი აშენებული, სამწუხაროდ იმის ფოტოები არაა შემორჩენილი. და სხვათაშორის ბათუმიც გვაქვს ჩვენ გაკეთებული კოპი-პეისტში, ბათუმის რამოდენიმე ფოტოც მოვიძიეთ. კი, აი როგორ შენდებოდა ქათქათა ქალაქი, აი მართლა შეგიძლიათ ნახოთ. კი, როგორ თქვა, რომ აი თუნდაც ამ რუბრიკაში გასცდეთ თბილისს და აუცილებლად, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს კი არა, თუ ვინმეს აქვს თქვა ფოტოები, თქვა ზუგდიდი, სენაკი, ეს ქალაქების ძველი ფოტოები, აი მოგვაწოდონ დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ. პრო ძალიან ძნელია მოძიება. ჩვენ ხო გეუბნები, ჩვენ მივყვებით ამჯერ რაც ციფრული ფოტომატეანია ივერიანდი მათ ფოტოების მიხედვით და თუ იქნება დიდი სიამოვნებით, მართლა ძალიან საინტერესოა. ალბათ ანუ ხათუნა იცით რა არის საინტერესო, ალბათ ამ ერთი წლის განმავლობაში აკვირდებით თქვენს კითხველს, მის მოთხოვნას, ინტერესს, ვინ არის ვიზია გათვლილი სეგმენტი, ვიზეც არის გათვლილი ფანტაიმი. მამაკაცები უფრო ხშირად უფრო აქტიური მომხმარებლები არიან, ქალბატონები, ასაკი, შეგვიძლია ესე დავყოთ. იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ ზოგადად თემებია ეს მრავალფეროვანი, რომ შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველანაირი გემოვნების მკითხველი ყავს, მამაკაცებიც, ასაკისაც, კი. და გაგიკვირდებათ, მაგრამ იცით როგორი მკითხველები არიან? არის მაგალითად ჩვენთან რუბრიკები, სადაც არის პატარა ტექსტით ბევრი ფოტო, ესეთი არის მაგალითად, ესეთ საკნატონო ამბები გვაქვს. ჭიდა ფინჯან ჩაისთან ასე კითხი და ასე თვალიერებელი. თუმცა არის რუბრიკები, სადაც არის სერიოზული ტექსტები და ყავს კითხველი, ძალიან კაი კითხველი და იმ ხელა სიამოვნებაა, როდესაც კომენტარში მადლობას გიხდიან, რომ აი ეს ყველაზე დიდი შეფასებაა ჩვენი და ყველაზე დიდი სტიმულიც ალბათ სამომავლოდ მუშაობისთვის. რა თქმა უნდა, და გარდა მაგისა, აი რჩევებიც, მაგალითად რჩევებიც კი გათვლილი გვაქვს, რჩევებს ვეძებდი ახლა სწორედ იმიტომ, რომ ამ ახალი წელი მოდის და აქტუალური რჩევების თავი ზოგს ფანტაიმი მომხმარებლო, შესაბამისად რჩევებიც ისეთი რუბრიკაა, რომელიც აუცილებლად გამოგადგება და თუ გაითვალისწინებთ, უფრო მეტად გაგიმართლებთ, ხომ? რჩევები საიდან? რჩევები სახალწოსთან რჩევებია, განსაკუთრებით დავიტეს ნაძვის ხესთან დაკავშირებით და სათამაშებთან დაკავშირებით. სხვათაშორის სახლის პირობებში სათამაშების მოზრდება თუ შეგვიძლია? რა თქმა უნდა, შეგიძლია. სახლის პირობებში შეგიძლია და სხვათაშორის რჩევებში არ გვაქვს, მაგრამ საგანატონო ამბებში არის. მელბურნში იცი რითი ააგეს ქალაქის მთავარი ნაძვის ხე? ლეგოს სათამაშოებით 9 მილიონი სათამაშო გამოიყენეს.
და აგეს ლეგოს უამაზესი ხო შეიძლება ლეგო თეშნებული რაღაცები და გაკეთებული ძალიან პოპულარული ხდება იმდენად პოპულარული რომ შარშან ლეგოს ფილმიც კი მიუძღვნეს და იმის შემდეგ ალბათ კიდევ უფრო პოპულარული გახდება ალექს შენ ამბობდი გადაცემის წინა ნაწილში მე მგონი რომ ახალი წელი შემდეგ უკვე ჩვენს ბიუჯეტზე აისახება იმიტომ რომ ძალიან ბევრი საჩუქარი გვაქვს ხომ ასაყიდელი ახალი წლის დღეებში ფანტაიმი გვთავაზობს რჩევას როგორ შევიძინოთ ისეთი საფულე რომ სულ სავსე იყოს ეს ძალიან მაინტერესებს ეს საფულე ძალიან მაგარია ამასთან დაკავშირებით მაყურებელსაც რომ ვურჩიოთ რას გვირჩევს ფანტაიმი. იცით რა არის ეს ამ შემთხვევაში არ არის ფანტაიმის უშუალო რჩევა, ეს არის ჰოროსკოპის მიხედვით ვარსკვლავები გვირჩევენ, ასე რომ ამ შემთხვევაში ვარსკვლავებს უნდა ვენდოთ. ჰოროსკოპი კი, ანუ როგორც ჩანს, ყველა ზოდიაქოს ნიშანს, კონკრეტულ ნიშანს, რაღაც კონკრეტული ფერის საფული უნდა ქონდეს. იმისთვის რომ იმისთვის რომ ბარაკა მე რა ფერის საფული უნდა მქონდეს. ამისთვის უნდა ესტუმრო ფაინტაიპს და წაიგით ხო? ეხა ვესტუმრებოდი. მე აი ახალ ხო მამაკაცებისთვისაც ყო გამიგეთ საკო ხათა შორის რჩევები თუ იარაღი გაინტერესებს საკმაოდ კარგი და კიდე რამე დაახნიშნე რომ რჩევები რასაც ჩვენ ვიძლევით ხომ და ის მრავალფეროვანი აღ ჩამთვალე დაწყებული დიასახლისებიდან დამთავრებული ექიმის კონსტატაციის ყველა რჩევას პროფესიონალი იძლევა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ეს რჩევა, რომელიც მართლაც შეიძლება სერიოზულად აღვიქვათ, გავაანალიზოთ, დავფიქსეთ და გავითვალისწინებთ. რომ შემდეგ განხილვას არ ექვემდებარება. თან აღნიშნეთ, რომ ერთი წლის განმავლობაში ბუნებრივია მუდმივი ცვლილება და სიახლეები ემატება ფანტაიმს, ესე აისახება რუბრიკებში, რუბრიკების შინაარსი იცვლება, ახალი რუბრიკები ემატება, ბუნებრივია ალბათ მომდევნო წელი ერთგვარად გაწერილია, რა შეიძლება შესთავაზოს ფანტაიმმა მომხმარებელს. ძალიან ბევრი რამ ხო გეუბნებით, ანუ ჩვენ არის რაღაცა თემები, რომლებიც არ იწურება, ამოუწურავია, იგივე რჩევები დიასახლისებისთვის, თქვა. იმიტომ რომ უამრავ თემატიკა შეიცავს. თუმცა პრაქტიკული რჩევებიც არის თუ უბრალოდ. ვაიმე, ძალიან პრაქტიკულია. მაგალითად, ეხლა გეტყვით. იცით თქვენ რა ტონა გქონდათ სახლში ალუმინის ფოლგა? არა. მამაკაცებმაც ისე ქარებს. რატო? აი მაგალითად შეიძლება ქათამი გავხრე შინი შევწვა ან თევზი შევწვა. აი გეტყვით, ხა მამაკაცებისთვის მაგალითად იყიდეთ ელემენტი და მოკლე მოვიდა, ხო? თქვათ რაღაც პულჩი. ალუმინის ფოლგის ნაწილს დაახოთ. ანუ ესე იგი ეს არის ან ძალიან კარგი ანუ ეს ჩვევები არ არის მარტო იმაზე როგორ მომზადოთ სადილი არ ამით უფრო შორს მიდის და მიდის იმასე თუ მომაკაცებს ლაქარო ვთქვათ ლაქარო რა მოვიყავნოთ დასაცმიდან და ასე ნუ ლაქა შეიძლება თქვენ არ დაინტერესდეთ ლაქით მაგრამ იმან რომ არ დაიმუხტოს დასაცმელი ტანზე ხო საინტერესოა ალუმინის ფოლგა უნდა დაახვიოთ ბურთულასავით და შეინახოთ კარადაში და დასაცმელი აღარ დაიმუხტება საინტერესოა ხო აი ამდაგვარი ასე იმიტომ ვამბობ რომ ჩვენ რუბრიკა მამაკაცებისთვისაც არის რჩევები დიასახლისების ქვია მაგრამ გარდა მაგისა ძალიან საინტერესოა სხვათა შორის გვაქვს მოძღვარის რჩევები ვთქვათ ლოცვის ისტორია დაწერის როდის უნდა წაიკითხებოდეს რომელ ხათთან ასევე ექიმის რჩევები ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვდივართ იქიდან რას უნდა მივაქციოთ ყურადღება რომ რა სიმპტომს უნდა მივაქციოთ ყურადღება რა სიმპტომი რომელი დაავადების მაჩვენებელია ალექს, შენ დაგაინტერესებს შევედის სწორედ ექიმის რჩევებში უძილობა გადატვირთული ცხოვრების შედეგი შეგიძლია დეტალურად გაეცნო რა რა გელოდება თუ რეჟიმს არ შეცვლი შენი ცხოვრება არა შეხედე თავისუფლად წავიკითხო და თუ რომე კრიტიკული აზრი გამიშთება იმასაც კომენტარებში დავწერ კარგი რომ კომენტარებში გაწერე მნიშვნელოვანია რომ ექიმის რჩევებიც ბუნებრივია იყდება პროფესიონალის რადგმაუნდ პოზიცია შესაბამისად რადგმაუნდ შესაბამისი სფეროს ექიმი იძლევა რჩევებს აუცილებლად იმიტომ რომ ფანტაიმში ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებთ ესე ძალიან მნიშვნელოვანია ეს პასუხი ძალიან კარგია კარგია ეს რომ ყველაფერი არ არის ყვითელი არავითარ შემთხვევაში სათაურს ყოველთვის პასუხობს სტატია. PR კლუბი და ზოგადად PR მენეჯმენტი, რომელიც ბოლო დროს ძალიან აქტიურად მუშაობს, PR მენეჯერები, საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერები, PR კლუბი ამ რუბრიკაში სწორედ მათ შეხვდებით, მათ გაიცნობთ, მათ საქმიანობას გაეცნობით. ესეც მე მგონი საკმაოდ საინტერესო რუბრიკა უნდა იყოს, არამხოლოდ PR მენეჯერებისთვის, არამედ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის, თუ გაინტერესებს საქართველოში როგორ მუშაობს PR. რა მუშაობს ეს ძალიან საინტერესოა ხო თუ შორს. რა ტექნოლოგიებისთან დაკავშირებით. მაინც ქართული პირი მგონია რომ განსხვავებული
გამოყენებულია. განსაკუთრებით შორის ძალიან ბევრს ნამუშევარი აქვს უცხოეთში და ამბობენ რომ სრულიად სხვა ბაზარია, რა თქმა უნდა, ხასიათის ფსიქოლოგიის გათვალისწინებით ქართულით და აი ამ ინტერვიუებში თავიანთ რეცეპტებს გვიმხელენ, წარმატების რეცეპტებს. ზეპირი ანკეტა. ეს არის რუბრიკა, რომლის ავტორი და წამყვანი შეიძლება თამამად ითქვას, არის გიორგი კეკელიძე. საინტერესო რესპონდენტები და საინტერესო კითხვარი და კითხვები, რომლებსაც პასუხობენ სტუმრები, ხო? შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ რუბრიკის შესახებ. კი ბატონო, ამ ეცით რა არის? ერთი და იგივე კითხვების თემენ პასუხს ყველა სხვადასხვა რესპონდენტები და ძალიან საინტერესოა ბოლო კითხვა აქვს გიორგის ჩასმული რას ისურვებდით თქვენთვის რომ ერთქვა ღმერთ შეხვედრისას და აი აქ არის ძალიან საინტერესო პასუხები განსხვავებული პასუხები მე ერთი პასუხი წავიკითხე არ მახსოვს რესპონდენტი ვინ იყო მაგრამ welcome ასეთი იყო მისი პასუხი ბახვა კი ბახვა ბახვა თურმეთან ჩვენმა ბახვა ბრეგვაძე. სამომავლო გეგმებზე უნდა ვისაუბროთ, რა თუ არის კონკრეტული იდეები, რომლის განხორციელებასაც ცდილობთ უკვე 2016 წლიდან, ან კონკრეტული რუბრიკა, რომელსაც ჩვენ გაგვიმხელთ, როგორცოდინება 2016 წლიდან შეგვიძლია. სამომავლო გეგმები გვაქვს ჩვენ ყოველ ორშაბათს. ანუ სამომავლო წლის ბოლოს არელოდებით. არასდროს არ ველოდები. ჩვენ გვაქვს აი ყოველი დღის ბოლოს ვაჯამებთ, ხო? როგორი იყო აპნესა მკითხველების განწყობა. ყოველ ორშაბათს გვაქვს სამომავლო გეგმები. ყოველთვის აი არ ჩერდებით და რა ვიცი, ვცდილობთ რომ კომფორტი ზონა შეუქმნათ და კიდე ერთი მინდა ვთქვა რომ მოგპარავთ სლოგანს. ფანტაიმი არ არის მხოლოდ ინტერნეტ ჟურნალი, გაცილებით მეტია ვიდრე ინტერნეტ ჟურნალი. ძალიან დიდი მადლობა. სხვათა შორის მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ჩვენს გადავიღეთ რეკლამის დროს ბექსტეიჯი, რა ხდება ხოლმე ჩვენ სტუდიაში, როდესაც სულ ცოტა რამდენიმე წუთი გვაქვს რომ შევისვენოთ ხოლმე ამ ფოტოებს თქვენ ახალ თავსება ჩვენს Facebook გვერდზე, GTA შუადღე ეს ასე რომ შემოგწანდით და ათვალიერეთ როგორ ერთობიან შუადღეს წამყვანები რეკლამის დროს ხარ ხომ ასეთი სათაურები. დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისთვის, გისურვებთ კიდევ უფრო დიდ წარმატებას, კიდევ უფრო მეტ მომხმარებელს, მკითხველს და ყველაფერს საუკეთესოს და ახალ წელსაც გილოცავთ რა თქმა უნდა. გილოცავთ, დიდი მადლობა, დაგვიმეგობრდით Fun Times და უმეგობრდით Facebook-ზე. გამოგაკრებული. კი ბატონო, და მუდმივად მოგაწვდით ძალიან საინტერესო ამბებს. ასე რომ ვიყოთ Fun Times-ის მეგობრები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ცოტა ხნით და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე მუსიკალური ნომერი გველოდება ჩვენ სტუდიაში.